Madame le ben mogis anmevit din pativtsevit tkveni kompetentsiidan gamomdinare da is ras tkven ekhla dges zarmoadginet ginda rom tkven kveqana iqos uketesi da ak printsipshi tamoqrilia unda gitkhrat qvela is kanonebi ras dges sakartveloshi aris da me mekneva ori kitva tu sakartveloshi qvela kanoni da ikneba kanonis uzenaesoba da qvela kanoni shesruldeba იქნება რო საჭირო ასეთი კანონი მივიღოთ. ეს ერთი კითხვა, მეორე კითხვა. და უშუალოდ ღმერთმა ხნა ასან, ჩვენ მიგვიღეს ევროკავშირში. და ევროკავშირის არც ერთ ქვეყანას მე არ მასწავლობა შეხა იქ მიიღებენ თუ არა სხვა ქვეყნებს კიდევ, ვისაც აქვს სურვილი, აი ჩვენ მიგვიღეს. და ევროკავშირში აღმოჩნდებით ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც ასეთი კანონი აქვს. რა ჩვენ ვიქნებით მეორე ხარისხოვანი თუ როგორ იქნება ეს აი საკითხი მაინტერესებს მე რამდენად ეს მისაღები იქნება კანონი რომელიც არც ევროკავშირის იმ ქვეყნებში რომელიც ახლა 27 ქვეყანა იქ არ არის აი როგორ იქნება ეს საკითხი და მესამე წინასწარ უნდა გითხრათ რომ ჩვენი პოლიტიკური ჯგუფი ამ კანონს ხმას არ მისცემს და არც იმ კანონს რომელიც ოცნებამ შემოიტანა არც ერთ კანონს არ მივცემ აქ ერთი იმ კანონში და ამ კანონში არის ერთი სიტყვა, ხშირად გამოყენებადი სიტყვა, ზეგავლენის მოხდენა. აი სიტყვა, აი რა არის ამაში, როგორ შეიძლება ეს ჩამოყალიბდეს, ეს არის ზეგავლენა თუ არ არის? აი მე თქვენ გიყურებთ და ვცდილობ ჩემი ბიოველით ზემოქმედება მოახდინო თქვენზე. ან და არის ასეთი ხალხი, რომელიც გააკეთებიეს იმას არ გინდა, მაგრამ აკეთებს. თავისი იმ ძალით, რომელიც შიგნით არის. ეს ზემოქმედება ამ კანონში არის, რაც ქვია ზემოქმედება, იყო ზემოქმედება თუ არ იყო? აი როგორ არის ეს საკითხი, აი ვინ განსაზღვრავს, იყო თუ არ იყო ზემოქმედება? აი გაიარა იმან თუ არა? ანდა ერთი ზარი იყო საკმარისი თუ ორი ზარი იყო? სუ სამი ზარი იყოს, გააჩნია რას. მე რა არის კიდე ჩამოწერილი ეს ნათესაური ისა. ეხლა და მე ახრო ჩამოვწეროთ კიდე ნათესაური იმაში თქვენ ყველაფერი მამინდა არ არის არსად. არც დეიდა არსად. რო ჩაწეროთ, რატო არ ჩაწერეთ თქვენ? იმიტომ რომ ევროპაში არც მამიდა იციან და არც დეიდა. ა? ეხლა გააჩნია ვისი ძოლია. ხოდა აი ეს მაინტერესებდა მე. მე მაინც მიმაჩნია თუ იქნება კანონის უზენაესობა. თუ ვინმე დააშავა. დამნაშავე უნდა იჯდეს ციხეში. ვერ იჭერა აქ, უნდა ჩამოიყვანო სხვა ქვეყნიდან და უნდა დასაჯო. როგორც ამას აკეთებს ისრაელი, აკეთებდა და აკეთებს ბევრი ქვეყნები. ან ადგილზეშია გეთანხმებით მამაში. შეიძლება არ იყოს ეს პოპულარი, რასაც ვამბობ, მაგრამ აი ასე უნდა იყოს. დამნაშავე უნდა იყოს ციხეში. კანონის უზენაესობა იყოს. აი, იმიტომ რომ აქ ბევრი რამ არის, რომელიც კანონთან არის იქ კორელირებული იმ კანონებთან, რომელსაც ჩვენ არ ვასრულებთ. მაგალითისთვის, ეხლა რაც ხდება, მაგალითად რიკოტზე, ხო არის იქ პირდაპირ ვიღაცები, ამისი პასუხისმგებელი. მე მგონი ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. ამაზე უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე არ მიმაჩნია ეს ოლიგარქიული და რაღაცები ვინ. ვინც ეს არის ადამიანის უფლებების დარღვევა. ჩვენთან და ყველგან. ამიტომ ეს არ არის, ეს არ არის მნიშვნელოვანი. აი მნიშვნელოვანი ბევრი რამ არის, რომელიც დღეს ჭირდება ჩვენს ქვეყანას. ორი კითხვა დაგისვით. თუ იქნება კანონის უზენაესობა, იქნება თუ არა ეს საჭირო? მეორე, შევედით და იქ ჩვენ ვიქნებით მეორე ხარისხოვანი ქვეყნები ევროკავშირში, რადგანაც ისეთი კანონები გვაქვს, რომელიც თავსებადი არ არის ევროკავშირის ქვეყნებთან. და მესამე, აი ზეგავლენა თქვენებურად ერთი გამიგმარტეთ. მე რას ქვია ზეგავლენა? აი ზეგავლენა იქონია იქ, წევს ძინავს და დაესიზმრა რაღაცა და იმოქმედა ვიღაცაზე და კანონი შეცვალა ან ტენდერი მოიგო. რა არის ეგ ზეგავლენა? მადლობა. სად არის ეს მან და ცალკეში მოიტანეთ კანონი, სადაც იქნება ზეგავლენა? ზეგავლენა ამაზე, ზეგავლენა იმაზე და იმისი პარამეტრები, ზეგავლენის პარამეტრები. დეფინიციის გაფართოება, მამი და დეიდის საკითხს თუ გაითვალისწინებს ეს. მოგხსენებით. დიდი მადლობა.